ახლა ჩვენ ვიმყოფებით ინფექციურ საავადმყოფოში და დღეს ქვეყანაში არსებულ ეპიდ სიტუაციასთან დაკავშირებით, ასევე არაერთ მნიშვნელოვან საკითხთან დაკავშირებით, უფრო მეტ ინფორმაციას უკვე მოვისმენთ ინფექციურ საავადმყოფოს გენერალური დირექტორისგან, თენგიზ ცერცვაძისგან. გამარჯობა ბატონო თენგიზ, შორიდან გესალმებით. პირველ რიგში მადლობას გიხდით, რომ ინტერვიუზე დაგვთანხმდით და მინდა ჩვენი გადაცემის ფორმატიდან გამომდინარე დავიწყოთ, ასე ვთქვათ, გასული კვირის პრემიერ-მინისტრის გადაწყვეტილებით 40 მილიონი ლარის გამოყოფასთან მიმართებით. უფრო მეტი კონკრეტიკა გვაინტერესებს, მოკლედ რა მიმართულებით იქნება ეს თანხები, ასე ვთქვათ, განაწილებული იქნება თუ არა, მაგალითად მოხმარდება ეს თუ არა არსებული შენობის რეკონსტრუქცია, მოწყობას თუ ასე ვთქვათ ახალი შენობის აშენებას ფიქრობთ. მოკლედ ამ კუთხით გვაინტერესებს თქვენგან უფრო მეტი დეტალი. კი ბატონო, მოგესალმებით. დიახ, ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება გაჟღერდა რამოდენიმე დღის წინ ინფექციური პათოლოგიის და შიცის ცენტრისთვის 40 მილიონამდე ლარის გამოყოფის შესახებ. ჩვენ ამას ძალიან დიდი ხანია ველოდით, ამ გადაწყვეტილებას, იმიტომ რომ ბევრმა იცის მაყურებელმა, ვინც არ იცის, იმის გასაგებად ვიტყვი, რომ 2009 წელს მაშინდელი ხელისუფლების მიერ გაიყიდა ამ საავადმყოფოს ტერიტორია და შენობა ნაგებობები, ის შეიძინა კომპანია ავერსი ფარმამ და ამის შემდეგ ჩვენ მთელი 10 წელი ამ ტერიტორიაზე და შენობა ნაგებობებში ვართ მდგმურის პირობებში, მდგმურის უფლებებით. ეხლა კითხავს თუ როგორ იქნება ეს თანხა გამოყენებული არსებული შენობის რეკონსტრუქციისთვის თუ ახალისთვის, თუ არსებულ შენობაში აი ამ შენობას გულისხმობთ, სადაც ეხლა ვართ, ეს რა თქმა უნდა არა იმიტომ, რომ ჩვენი არ არის, ეს ღვთისი საკუთრება. ყველა ვარიანტი ლაპარაკია ახალ შენობაზე. განიხილება ორი ვარიანტი. მიდის მოძიება უპირველეს ყოვლისა არსებული შენობების, როგორც არ არის იოლი შერჩევა, იმიტომ რომ ეს შენობა უნდა შეესაბამებოდეს ინფექციური საავადმყოფოს სპეციფიკას, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, უნდა იყოს შედარებით მცირე სარემონტო სამუშაოების შემდეგ უნდა შეიძლებოდეს მისი გადაკეთება ისე, რომ მთლიანად იქნეს დაცული თანამედროვე საერთაშორისო სტანდარტები ინფექციური საავადმყოფოს მოთხოვნების მიხედვით. აი ამ გზით მიმდინარეობს მოძიება. თუ ასეთი შენობა იქნა მოძიებული, პრიორიტეტული იქნება მაშინ ამ შენობის შეძენა, იმიტომ რომ ეს დროში მოგების საშუალებას მოგცემს. თუ ასეთი ვერ იქნა მოძიებული და ამის მოძიება იოლი არ არის ასეთის, მაშინ ეს ფული მოხმარდება ახალი შენობის აშენებას. არის თუ არა ვარიანტები უკვე, მაგალითად არსებული შენობების, იმიტომ რომ მახსოვს რომ იყო საუბარი რაღაც გარკვეულ იყო და არის, მაგრამ მე არ მინდა ეხლა ვილაპარაკო კონკრეტულ შენობებზე, რომ ვინმე შეცდომაში გაურკვევლობაში არ შევიყვანო, იმიტომ რომ ვიღაცამ შეიძლება ჩათვალოს, რომ ჩვენ უკვე შერჩევა არა გვაქვს შერჩეული. ან თქვათ რაღაც ესეთი, მოდით ეს საკითხი გადავდოთ 1-2 კვირით, სანამ პროცედურები შემუშავდება და მათი განხორციელება დაიწყება. რამდენ საწოლზე იქნება გაცვლი და მინდა კითხოთ აი უშუალოდ შედეგზე, რას მოგცემს ახალი ინფექციური საავადმყოფო, რაც ყველაზე მეტად დავინახეთ პანდემიის პერიოდში, ასე ვთქვათ, ამ საავადმყოფოს. ეს არის სერიოზული სტრატეგიული შენაძენი ქვეყნისათვის, ანუ შეივსება ის დანაკლისი, რაც ჩვენ ქვეყანას აქვს, რომ მას არა აქვს ამჟამად სახელმწიფო დაქვემდებარებაში მყოფი თანამედროვე ინფექციური პათოლოგიისთვის ვარგისი საავადმყოფო. Ну, ახლა არაფერს ვიტყვი იმაზე, რომ იქ როცა გადავალთ ჩვენ შევეცდებით, შევინარჩუნოთ ყველა ის, რაც აქამდე ქონდა მიღწევა ან დაგროვილი, თქვათ, ტრადიციები, დადებითი გამოცდილება, მძიმე ინფექციებთან ბრძოლის გამოცდილება, შიცი თავადყოფების მართვის გამოცდილება, მაგრამ ყველაფერი ეს ავა ხარისხობრივად ახალ საფეხურზე. ბატონო თენგიზ, აქვე მინდა კითხოთ ვადებთან მიმართებით. მესმის რომ ესე წინასწარ შეიძლება ვადებზე ვერ ვისაუბროთ, იმიტომ რომ ეხლა ასე ვთქვათ სამუშაო პროცესი მიმდინარეობს, მაგრამ თუ შეგვიძლია მაინც რომ ვისაუბროთ, აი ამ მიმართულებით როდის განიხილავთ, რომ როდის გქონდეს? მესმის რომ რაც უფრო ადრე რო გვეჩქარება
მაგრამ არ წავალთ კომპრომისზე ინფრასტრუქტურა. ინფრასტრუქტურა უნდა იყოს შესაფერისი. სავარაუდოდ წინასწარი გათვლებით შეირჩევა ისეთი შენობა, რომელსაც მცირე გადაკეთება დასჭირდება აი ბოქსირებული განყოფილებების და სხვა ეპიდრეჟიმის დაცვისთვის აუცილებელი პირობებისთვის და ყველაფერი ეს უნდა მოთავდეს არაუგვიანეს ერთი წლისა. სავარაუდოდ შეიძლება უფრო ადრე 8 თვეში. ხოლო თუ ასეთი შენობა ვერ მოიძებნა და ახლის აშენება გახდა საჭირო, მაშინ როგორც ვფიქრდებიან, ეს სულ ცოტა 2 წელიწად წაიღებს, მაგრამ მე სერიოზული ეჭვი მაქვს, რომ 2 წელიწადში ეს ვერ მოესწრება. ვისარგებლებ შემთხვევით და კითხოთ საქართველოში დღეს არსებულ ეპიდ სიტუაციასთან დაკავშირებით, მინდა რომ განვაახლოთ, ასე ვთქვათ, ამ მიმართულებით არსებული ინფორმაცია, დღითი დღე თითქოს მოიმატა ინფიცირებულთა რაოდენობამ. მაყურებელს მინდა რომ ასე ვთქვათ მივაწოდოთ ინფორმაცია, ასე ვთქვათ, რა არის ამის მიზეზი, ანუ ხომ არ ასე ვთქვათ, მესმის რომ გაიხსნა, ასე ვთქვათ, ბევრი რაღაც შეზღუდვები მოიხსნა და რა არის მიზეზებზე თუ შეგვიძლია ვისაუბროთ, ასე ვთქვათ, თქვენი გათვლები, ანუ ხომ არ არის ეს მეორე ტალღა? მე მივეხმარები ტელემაყურებელს, რომ სწორად გაიგონ აქ არსებული ეპიდ სიტუაცია, მათ შორის ის, რომ ბოლო პერიოდში არის რაოდენობის გარკვეული მატება. ტელემაყურებელს მინდა ვთხოვო, რომ მოსახლეობა ნუ გადაწყვეტს, რომ ყველაფერი დამთავრდა და მას შეუძლია უგულებელყოს უსაფრთხოების ზომები. ჩემი თხოვნა იქნება, რომ გაგრძელდეს ყველა ის პრევენციული ზომა, რომელიც გაწერილია სხვადასხვა რეგულაციებში, სახელმწიფო სტრუქტურების და ექიმების მიერ და ეს ზომები არ არის ძალიან დისკომფორტული და შებაწუხებელი. ეს არის მინიმალური ზომები. ფაქტიურად ჩვენ მოხსენით ყველა შეზღუდვა, თითქმის ყველა შეზღუდვა ქვეყნებში გვი დარჩა მხოლოდ საერთაშორისო მიმოსვლის გახსნა და ისიც 1 აგვისტოდან ნაწილობრივ რიგ ქვეყნებთან გაიხსნება. მატება რაც საქართველოსია, ანუ ერთნიშნარი ცხვი, რომელსაც ვინარჩუნებდით 2-3 კვირის მანძილზე, რომ გაიზარდა სადღაც, როგორ ფიქსირდება, ახლა ნახეთ, თქვენ იყო 24 ყველაზე მეტი, შემდეგ 12, შემდეგ 19, შემდეგ 14, 13, საქმიანი ურთიერთობები, თუ გადაზიდვები, ყველაფერი ხომ არსებობს. ძირითადად ეს შემთხვევები მათი ნახევარი ტრალერის ძღოლებზე მოდის. ტრალერის ძღოლებს ხომ ვერ აუგზავნოთ შემოსვლას, მაშინ პირდუნა შეწყდება და ეკონომიკა ისევ რეცესიაში წავა. თუმცა ჩვენ გვახსოვს, რომ რაღაც ბოლო პერიოდში ერთეული შემთხვევები ფიქსირდებოდა და ასე ვთქვათ, ბოლო რამადენიმე, ასე ვთქვათ, დღე გაიზარდა და მაგრამ იცით, ეს გარდაუვალი იყო, ნუ 100 იმ ერთეულ შემთხვევებს. სოფლიოს დღევანდელი პანდემიის ტენდენციის დროს ერთეულ შემთხვევებში შენარჩუნება შეუძლებელი იყო. იმ რეგიონში, სადაც ეს ახლა არის, იმ სოფელ ყარაჯალარში და კიდე იყო ორ სოფელში, მოსახლეობის თან არის გარკვეული პრობლემები. მათ არ ჯერათ ამ რაიონის, ისე როგორც ბოლნისში და მარნეულში იყო, არ ჯერათ, რომ COVID ინფექცია არსებობს. Ну, ეხლა ეს თქვენთვის ცივილიზებული ადამიანისთვის დაუჯერებელია ადამიანის არსებობა, რომელსაც არ ჯერა, როცა მთელი მსოფლიო ამაზე ლაპარაკობს, როცა 14 მილიონი ადამიანი ავადარი მსოფლიოში და 700,000-მდე გარდაიცვალა და რას ქვია არ ჯერა, მაგრამ არ ჯერავს. შესაბამისად, ვარ საცხადებენ ტესტირებაზე, ვარ საცხადებენ ექიმებთან თანამშრომლობაზე, სამავთყოფოში წამოსულ და სხვა. ბატონ თენგის, ხშირად მიდის საუბარი, ასე ვთქვათ, მეორე ტალღასთან მიმართებით და არის მოლოდინი, რომ ეს უნდა იყოს შემოდგომაზე. თუმცა ჩვენ გვახსოვს მარინა ინდელაძის კომენტარი გასულ კვირას, რომელმაც თქვა, რომ შესაძლო, ასე ვთქვათ, ეს პროცესი დაჩქარდეს და არის თუ არა მაგალითად იმდენად რთული მდგომარეობა, რომ შეგვიძლია თუ არა ეს პერიოდი მივიჩნიოთ, ასე ვთქვათ, ჩვენი ქვეყნისთვის მეორე ტალღად. ერთერთი ზოგადად მეორე ტალღაზე და პირველ ტალღაზე ლაპარაკი პირობითია, იმიტომ რომ თელ სოფლიოში ჯერ პირველი ტალღა არ დამთავრებულა. ანუ არ ყოფილა რაღაც პერიოდი, ანუ წყალგამყოფი პირველ ტალღასა და მეორე ტალღას შორის არ ყოფილა. ყოველ დღე იზრდება. ახლა ამას გინდა მეორე ტალღა დაარქვი და გინდა პირველი ტალღის გაძლიერება. პირველი ტალღა არ დამთავრებულა სოფლიოში და მეორე არ დაწყებულა. პირველი გრძელდება. მხოლოდ საქართველოში დამთავრდა და რამოდენიმე ქვეყანაში პირველი ტალღა. დღევანდელი მდგომარეობა ქვეყანაში მასობრივი გავრცელების, ინფექციის მასობრივი გავრცელების საფრთხეს არ შეიცავს, ან შეიცავს მინიმალურად. და რატო? იმიტომ რომ ის შემთხვევები, იმ შემთხვევების მატება, რომელიც ფიქსირდება და ეს ჯერ არაც დენია 24 კაცს, რაც სოფლიო მასშტაბით ძალიან ცოტაა. ესე იგი,
ფიქსირდება უყურეთვის ხარჯზე, ან იმპორტირებული, ან ლოკალიზებული ორ სამ სოფელში. Aj jest 24 შემთხვევა, ჩვენ რო ქონოდა თითო-თითო 24 რაიონში. Aj მაშინ იქნებოდა სერიოზული საფრთხე ინფექციის გავრცელების. Anu ეხლა მეორე ტალღა არ არის, არ შეგვიძლია რომ ეს მეორე ტალღად მივიჩნიოთ. მეორე ტალღა როგორ შეიძლება 20 შემთხვევას უწოდო, ესე იგი სადარი მეორე ტალღა რომ იყოს, უნდა იყოს რამოდენიმე ასეული შემთხვევა ახალი, თორემ 20 შემთხვევას და ამას უფრო უპრიანია დავარქვათ პირველი ტალღის ნარჩენები, პირველი ტალღის კუდი. ეს ზაფხული უკვე მიდის ცხოვრება, ისიც ვერ გეტყვით რომ ეხლა დუღს და გადადუღს, მაგრამ მიდის ნორმალური ცხოვრება, ნორმალური აქტივობა და აგვისტოში ეს კიდე უფრო გაფართოვდება და მინდა მოსახლეობას ვუთხრა რომ პრაქტიკულად ისინი ვერანაირ შეზღუდვებს ვერ იგრძნობენ და აი ამ ზაფხულის სეზონის გატარება აქტიური დასვენებისათვის შეუზღუდავია პრაქტიკულად. Შეგიძლიათ უსაფრთხოდ წახვიდეთ ყველგან, მთის კურორტებშიც და ზღვის კურორტებშიც. სხვა საქმეა, რომ უნდა შესრულდეს ის რეგულაციები, რომელიც გაწერილია. ნაწილი რეგულაციების უნდა შეასრულონ თვითონ მოქალაქეებმა, ლაპარაკია დახურულ სივრცეში ნიღბის ტარება, სოციალური დისტანცირების დაცვა და ვთქვათ ხელების ჰიგიენა და ხალხმრავალი შეკრებების. ერთადერთი შეზღუდვა არის ხალხმრავალი შეკრებებისგან თავის შეკავება. მეორე ტალღა ჩვენთან თუ იქნება, იქნება მოგვიანებით და იქნება ნაკლებად ძლიერი ვიდრე პირველი. ასე რომ ყველას თავისი შეხედულება აქვს, თავისი სუბიექტური. ქალბატონმა მარინამ შეიძლება გააკეთა ცოტა მკაცრი პროგნოზი, მე ვაკეთებ უფრო რბილ პროგნოზს ჩემი გამოცდილების საფუძველზე. იმის საფუძველზე კიდე გეუბნებით ვიმეორებ, რომ ეს შემთხვევები, ეს 15-20 შემთხვევა ლოკალიზებულია და მისი გაკონტროლება იოლია და არ არის ქვეყანაში დაფანტული ან იმპორტირებულია. ბოლოს ამით დავამთავრებ, რომ ჩვენს მოსახლეობას შეუძლია თავი ჩათვალოს უსაფრთხოდ და დაცულად. მადლობა ძალიან დიდი საინტერესო ინტერვიუსთვის. ბატონ თენგიზ, მე კი მაყურებელს შევახსენებ, რომ კორონავირუსის პანდემია, ასე ვთქვათ, დღის წესრიგში შედგას, ისევ მიუხედავად იმისა, რომ ის შეზღუდვები, რაც რამდენიმე თვის წინ ქვეყანაში მოქმედებდა, დღეს არ მოქმედებს, ამიტომ შეგვიძლია მშვიდად წავიდეთ დასასვენებლად, მაგრამ გავითვალისწინოთ ის ძირითადი რეკომენდაციები და რჩევები, რომელსაც ჯანდაცვის სფეროს სპეციალისტები ამ თვეების განმავლობაში გვეუბნებოდნენ.